ყირგიზეთის პრეზიდენტის ყურმანბეკ ბაკიევის 3000-მდე მხარდამჭერი დღეს დილით ჯალალაბადის ცენტრალურ მოედანზე შეიკრიბა. მხარდამჭერები დროებით მთავრობას აკრიტიკებენ და აცხადებენ, რომ ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებში ყურმანბეკ ბაკიევს თვლილი არ მიუძღვის. თავის მხრივ ბაკიევი მოუწოდებს მხარდამჭერებს თავი შეიკავონ ნებისმიერი ძალადობრივი ქმედებებისგან და ადმინისტრაციული შენობების დაკავებისგან. ეს ჩვენ არ გჭირდება, აცხადებს ბაკიევი. ჯალალაბადის ადმინისტრაციაზე კონტროლი ოპოზიციამ აიღო ხელში. ყირგიზეთის მედია საშუალებების ცნობით გარდა ბაკიევის მომხრეებისა ჯალალაბადის ცენტრში პრეზიდენტის ოპონენტებიც იმყოფებიან, თუმცა ჯერჯერობით ვითარება მშვიდია. ყირგიზეთში ორდღიანი გამოსვლების შემდეგ ხელისუფლება ხელში ოპოზიციამ აიღო, შეიქმნა დროებითი მთავრობა. პრეზიდენტი იძულებული გახდა თავი მშობლიური მხარისთვის ჯალალაბადის პროვინციისთვის შეეფარებინა. ბაკიევი გადადგომაზე ამ დრომდე უარს აცხადებს. მან არ მიიღო დროებითი მთავრობის არც ერთი წინადადება. დროებითმა მთავრობამ როზა ოტუნბაევას მეთაურობით პრეზიდენტის დაპატიმრების ბრძანება უკვე გასცა. ასევე დღეს გახდა ცნობილი პრეზიდენტის ძმისა და ვაჟიშვილის დაპატიმრების ბრძანების გაცემის შესახებაც. ყირგიზეთში ორდღიან შეტაკებებს 79 ადამიანი ემსხვერპლა.